გაიმარჯობათ მეგობრებო, დღეს ვიყავით მაღაზიაში და ეხლა უნდა გაჩვენოთ რა ვიყიდეთ ხვალისთვის. პირველ რიგში ესეთი მე ხვალ ხვდები 6-ის. ესეთი ის და აქ დავიწყოთ. აი, ესე პირველი არის ესეთი სარცხის გასაჭირი. მეორე არის ესეთი ჟელე. ჟელე. და კიდევ არის ესეთი სერიალა, ეს არის ოღონდ ორი ცალი. და ეს ყველაფერი ჩავდოთ, მოდი უკან, რომ არ შეგვიშალოს ხელი. შემდეგი კიდევ ვიყიდეთ, ამას არ გაჩვენებ. აქ არის კვერცხი და ერთი სანთეთკი რომ აკეხა. ხო. ახლა შემდეგ რა ვიყიდეთ? ვიყიდეთ კიდევ ესეთი გამიგოცუნა, ესეთი ბაშლები. შემდეგ ვიყიდეთ კიდევ ესეთი ბანანი. კიდევ ვიყიდეთ ერთი შოკოლადები. გამოვიღებთ მაგასაც და გაჩვენებთ. აი ხალხო. მაგრამ დავიწყოთ. პირველი ესეთი ეკლერები კი არა და პატარა შუ და კიდევ ვიყიდეთ ესეთი შოკოლადები, კიტკეტი, ბრაუნი და ხვალისთვის დაგჭირდება დაბადების დღეზე ჩემთვის 6-ის გავხლები. მაგასაც მოვიტან და გაჩვენებთ. აი, ფაქტებს. ჩემი დაბადების დღის გეგას დაბადების დღეა ვიბირარი. დავიწყოთ. აი, ესეთი ტორტი ჯაზაწოდი მედალი. ანუ ამას ჩავკვეთეთ მამადაშვილის ტორტი და მაგიტომ. შემდეგ ვიყიდეთ კიდევ ესეთი ბუცები, სანთლები, დამაცადე. კიდე თავარი 6-იანი, იმიტომ რომ 6 გახდა. ესეთი ორი შუშხუნა, ანუ სხვა ფერები არ ქონდა და ესეთი ორი შუშხუნა. და ეს ტორტზე რო ჩავაჭოთ Happy birthday, გელოცავ გეგა დაბადების დღეს. ეგ არ არის. ესე ჩავდოთ ყველაფერი. და ხო, მგონი სულ ეს ხო? და კიდევ ხომ ვიყიდა ეს. კიდევ ვიყავით ბაზარში და ვიყიდეთ ესეთი მათემატიკის წიგნი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდებოდა სკოლაში. თუ მგაწევთ თავისუფლება დალაიქეთ ეს ვიდეო და გამაწერეთ ჩემი ახი, რომ არ გამოგჩეთ ბევრი საინტერესო ვიდეოები. ნახვამდის.